კახიკალაძე სამტრედიაში ამომრჩევლებთან შეხვედრებს განაგრძობს. ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატმა აფხაზეთიდან დევნილი მოსახლეობა მოინახულა. მათი პრობლემები მოისმინა და არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში სოციალური პრობლემების მოგვარებას დაპირდა. კალაძემ დევნილებს საკუთარი საარჩევნო გეგმებიც გააცნო. ოთხი წელია დაპირებით ვარ და გიხედავთ, რომ ვართ ასეთ შენობაში. ნაი ნამდვილად არ შეიძლება, როგორ სიტუაციაშიც მომავალი თაობა იზრდება. ერთი სველ წერტილზე როგორ შეიძლება იყოს იქ სამზარეულოც და იყოს იქ პირადი ჰიგიენაც. ოთხი წელი ასეთ მდგომარეობაში შეიძლება, არანაირად არ შეიძლება. ყოველი არჩევნების დროს ვახსენდებით ხელისუფლებას, მოდიან, წირდებიან, ჩვენ ღმერთივით შევყურებთ, რომ იქნება რაღაც საშუალი და წელია კი ხედავთ, რომ ვართ აფხაზეთში კოდორის ხეობა, რომელიც ტერიტორიულად აფხაზეთის ნახევარს წარმოადგენდა და წარმოადგენდა აი იმ პლაცდარმს, რომლიდანაც უნდა დაგვეწყო აფხაზეთის დაბრუნება. ეს არის აფხაზეთის სვანეთი, ეს არის ადგილი, სადაც მტერს ფეხი არ დაუდგია არასდროს. ეს არის ქართველთა თავისუფლების სიმბოლო, რომელიც სააკაშვილის ხელისუფლებამ ჩააბარა და მოიყვანა რუსის ჯარი.